ბათუმში კიდევ ერთი სკვერისა და მოედნის მშენებლობა მიმდინარეობს. ახალ რეკრეაციულ სივრცე და სპორტულ ინფრასტრუქტურას ტაბიძის პირველ შეხში აწყობენ. პროექტის ფარგლებში სრულად უნდა მოწესრიგდეს ტერიტორია, სადაც საბავშვო ატრაქციონისა და საბაღე ინვენტარის განთავსებაა დაგეგმილი. უნდა დამონტაჟდეს სპორტული ტრენაჟორები და დეკორაციული სანათები. უნდა მოეწყოს გარეგანათების სისტემაც. მერიის ინფორმაციით, ტერიტორიას დეკორატიული ფილებით მოაპირკეთებენ და სხვადასხვა ჯიშის ხე მცენარეებს დარგავენ. სამუშაოები მიმდინარე წლის ბოლოს უნდა დასრულდეს. პროექტის ღირებულება 9 მილიონს აღემატება. მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი ტიპის ღონისძიებები ქალაქის მასშტაბით მიმდინარეობს თითქმის ყველა ადმინისტრაციულ ერთეულში, 20-ზე მეტი სარეკრეაციო სივრცე და სპორტული მოედანი და სკვერი ინფრასტრუქტურა იქნა მოწყობილი და მსგავსი ტიპის სამუშაოები კვლავაც გაგრძელდება, მომავალი წლის ბიუჯეტშიც იქნება გათვალისწინებული. აღნიშნულ ლოკაციაზე მოეწყო საბავშვო ატრაქციონი, ასევე მოეწყო სპორტული ტრენაჟორები, ასევე მოეწყო სპორტული მოედანი, დეკორატიული ფილები, ახალი განათების სისტემა, სანიაღვრე სისტემის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს და უახლოეს დღეებში დაიწყება ასფალტ-ბეტონის საფარის მოწყობის სამუშაოები.